საინტერესო თემით. Და ძალიან საჭირო და ძალიან დროული. Როდის და რა სიმძლავრეზე უნდა ჩართოთ გათბობა, როგორ შევამციროთ სახლში კონდენსაცია. Ალბათ ამეთახვებით ძირფასო მაყურებლებო, რომ რადგანაც აცივდა, მალე დადგება ზამთარიც, ბუნებრივია და ლოგიკური და შესაბამისად უკვე უნდა დავიწყოთ განმათავისუფლებელი საშუალებების გამოყენება, თუმცა ალბათ უნდა გამოვყოთ და აღნიშნოთ, რომ განსაკუთრებით საყურადღებოა გაზის გამათავისუფლებელი. Როგორ შევარჩიოთ გაზის გამათავისუფლება? Რა ტემპერატურაზე უნდა ჩართოთ ის, რა რეჟიმს უნდა მივანიჭოთ უპირატესობა, რომ ხარჯი ნაკლები გქონდეს. ამ და ძალიან ბევრ მნიშვნელოვან და საჭირო თემაზე დღეს რჩევს მოგცემს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი გია არაბიძე. დილამ შვიდობის მოგესალმებით. ბატონო გია. Cine este gamoțile bebi? Te sacmot arasasia mono gamoțile bebi. Rat pounda moguiți odepsi măsor. Sipt chile taviți odepsi procesul amelițu capșirte ba gamatoplis chartos. Sana chartaudet piruat gamatolos. Raze gamamachud curat geva misi shemots bebi scutit. Kibatono. Xaluke noiemberia. Xaluke noiemberia. Xaludeva uke dro. Uke gamatoplis chartos beba bo masiurat tore uke. Polipșida bagepșida be chartulea betișana chartuli bagpadona chemosakshi. Aserom sezoni gatvobisa itskeba. Absoluturat bindavi qodartunebuli emashirom. Sakartveloshe agar gameordeba 2015 16 17 18 როდესაც კატასტროფა იყო და შიშით ველოდებოდით გაtvobis sezonis datsqebas. Me mgoni es agar ikneba amisapsis me kide vitxemi da didi madloba mas medias gamoutsxado midrom mati aktivuri mushoobit moqta ise rom მოსახლებამ მეტნაკლებად გაითავისა ის პრობლემები, რაც შეიძლება მოყვეს, არა გამართულ და უშუალოდ, არა წესებით მომუშავე დარგებს, კუსტარულად დამზადებულს. Ძალიან სერიოზული მუშაობა ჩატარდა და ადმინისტრაციული კუთხით აქ არის და უშუალოდ ღია წვისასისხლებიანი დანადგარების მაქსიმალური შეზღუდვა, ენერგოკომპანიების სერიოზული მუშაობა. Თითქმის აი ყოველთვის ახერხებენ რომ გათბობის სეზონში შემოვიდნენ შეამოწმონ ქსელი ხომ არ ჟონას და ასე ანუ ერთობლივმა ქმედებებმა მივიყვანა ეკამდე რომ უფრო მშვიდად ხვდებით წევანდელ გათბობის სეზონის დაწყებას ვიდრე ხვდებოდით წინა წლებთან დაკავშირებით და ძალიან კარგია მაგრამ ის არ ნიშნავს იმას რომ ყველაფერი წესრიგშია ძალიან აუცილებელია და დიდი მადლობა მოწვევისაც რომ კიდევ ერთხელ სეზონის შევახსენოთ მოსახლეობას რომ რაზე უნდა გაამახვილონ ყურადღება და ყურადღებით უნდა იყვნენ იმიტომ რომ გაზი არის შესანიშნავი ენერგიაშემცველი, ძალიან კარგი ენერგიაშემცველია, მაგრამ თუ კარგი ქალივით არ მოუარე და ძალიან არ მოეფერე, ისეთი საშიშროებები შეიძლება ჩაედინოს, რომ ძალიან ძიმე. ასე რომ თხილად ვიყოთ აი ამ შესანიშნავ ენერგიაშემცველთან დაკავშირებით. გაუხსენებთ. რასაკვირველია, თორემ ბევრი უბედურება გვინახავთ. კი ბატონო, სამწუხარო და ეხლა თქვათ შემდეგთან დაკავშირებით, რომ დაუშვათ რა Unde gănăcăm? Pirveli etape. Pirveli nabice. Pirveli etape. Pirveli etape. Auțiebat. Unde gănăm oțmdes? Tcveni catpobis sistema. Da gaz momaragabis sistema. Eșegiziliat gănăcăm tcventitor gădăpis admirebze. Ჩვეულებრივად წყალში გახსნილი საპნიანი კაპით რომ შეამოწმოთ გადაბდის ადგილები და იქიდან დასაგვერდებით თუ ბუშტებით სამუ ეს იმანის ჩანს პრობლემა იმ წუთში უნდა გადაკეთოთ აუცილებლად უნდა გადაკეთოთ გაზის ცენტრალური საკეთი და აუცილებლად გამოიძახოთ უნდა 114-ია ბატონო ჩემო ჩვენთან ეს სამსახური რომელიც ძალიან გამართულად მუშაობს ან აუცილებლად მიიტანეთ ინფორმაცია და დარეგეთ თბილისის შემთხვევაში ხასრას გასაკვირია თბილისი ენერგია სხვადასხვა კომპანიები ასმარეს და გამოიძახებთ თვითონ მოვლენ, თვითონ შეამოწმებენ და აუცილებლად დაწერენ აქტს თქვენი სისტემასთან დაკავშირებით. თუ ეს ყველაფერი წესრიგშია, ჩვეულებრივ რეჟიმში ჩართავთ და გააგზავნებთ. კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ ბატონებო, რომ აბსოლუტურად აი ამოვიგდოთ თავიდან ღია სასეცილით წვითმომუშავე დანადგარები. არავითარ შემთხვევაში თბილისში ხართ, რაიონში ხართ, ეს დანადგარი არ ვიხმაროთ გათბობისათვის. ის არის დაყოვნების ბომბი, რომელიც დაყოვნებულად მოქმედებს. ამიტომ ამაზე უნდა შევთანხმდეთ, მას არ ვხმაროთ. თქვენ გულისხმობთ გასმოშებულ გასქურას. გასქურის გათბობა სხვა პრობლემაა. უყურეთ, ეს არის საკმაოდ იაფი ეროვნული წარმოშობის ღია სასეცილო დანადგარები, რომელიც ჰაერს წვისათვის მოიხმარს ოთახიდან, ელიდან და წვის ნაწამს, ანუ კვამს ოთახშივე უშვებთ. ძალიან ეფექტურია, წამიერად ათბობს ბატონო ჩემო და Ეხლა სახსატო აცფობ, იმიტომ რომ გაწფე, ხო? ხარები დაკეთილი, ფაჟები დაკეთილი, აქ ჟანგბადი გამოირია, იმის ადგილზე დადგა წვის ნაწარმი, იწყება მოწამვლის პერიოდი და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. Აი კატეგორიულად აგზალული აი ამ დანადგარების გამოყენება და არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოიყენოს. ეს გარედან რომ ხედავთ ცეცხლის ალს, მაგრამ ამას ხო გაზდის კედლის გარეთ. ეს არის ის არის კარმას ტიპის დანადგარები, რომელიც ისინი იმ საკვამლებელი რომ გადის გარეთ, კარმას მირის, კარმას ტიპის გამათბობლები გარედან შემოაქვს, არის ორმაგი მილია და შიგა მილის საშუალებით გარეგა კი არ არის პრობლემა. ეს არ არის პრობლემა. ოთხკუთხედები არის, გაზის მილი არის დაერთებული მას და ოთახში და გავარვარდა. წამიერად აწოს. აი ეს დანადგარია ყველაზე საშინელი დანადგარი. იმიტომ რომ საშიში როგორ იცი, აი ყველანაირად გაფეთქების თვალსაზრისით, ბატონო ჩემო, მოწამვლის თვალსაზრისით და ასე შემდგომ. ესე იგი, ეს უნდა დავივიწყოთ. ეს უნდა დავივიწყოთ. Ეხლა საუბარი იყო კონდენსატთან დაკავშირებით. Ესე იგი, ყველაზე დიდი ჩივიდები ახლა რაც მოსახლეობიდან მოდის, ეს არის გათბობის სეზონის დასაწყისში, რომ კონდენსატი გროვდება, სველდება, კედელი გასველდა, შპალიერის ყური აიწია და ასე შემდგომ. Ეხლა ეს არის სერიოზული პრობლემა, რომელიც ძირითადი მიზეზი გახლავთ ბატონო ჩემო, შენობების ენერგოეფექტურობა. რა შემთხვევაში ხდება დაუშვათ კედლის დასველება, ფანჯრების დასველება და ასე შემდგომ. ბუნებრივია ჩართეთ ქვები, აუწიეთ, გათბობა გინდათ, ტემპერატურა მაეცია სახლში. თუ კედელი გარედან ცივ არის ხდება, ის არ არის დათბუნებული. Ერთი კუბური მეტრი გაზი რომ მიწება, დაახლოებით 3 კუბური მეტრი წყალი გამოიყოფა. Აი ეს წყალი საწავია, კედელი ცივია, წყალი ორთქლი მივიდა, დაკონდენსდა და დაიწყო. Ეხლა ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომლის მოგვარება თქვენ თვითონ უნდა შეძლოთ, იმიტომ რომ სახლი თუ ექსპლუატაციაში შესულია, დამთავრებულია, მას ვერაფერს ვერ უწამთ. ერთადერთი ვარიანტია თქვენ თვითონ უნდა ის კედელი, რომელიც გარედან ეხება სადარბაზოს ჰაერს, ხოლო შიგნიდან კი თქვენი მხარეა გარედან მაინც უნდა დაათფონოთ თუ შიგნიდან ვერ მოახერხებთ როდესაც გამო. Ჩვენ ვართ მშენებლების კეთილს იმის ერთად, იმიტომ რომ ჩვენ მაცხოვრებლები ამას გავიგებთ სანაფარს. რასაკვირველია, ეხლა ხშირ შემთხვევაში ჩვენ აკრიტიკ ვამბობთ ძალიან ცუდ ხრუშოვკებს რო ვეძახით, ხრუშოვკების ბინას სხვა პრობლემები აქვს, მაგრამ ის რომ კედლის სისქე 70 სანტიმეტრია, მის ენერგოეფექტურობა აი ამ კუთხით საკმაოდ სერიოზულია და დღევანდელი მშენებლობა ყველა მიწის სტანდარტებით არის ერთი ბლოკია დადებული და ბლოკი ბატონო, ეს კონდენსატი რა პრობლემას ქმნის, ესეც რა აქვს? ეს არის აუცილებლად ობი. ობი. ყველაზე მთავარი ვარიანტი სოკო, მე სოკო თუ ჩაგის სახლში, ძალიან ძნელია მისი სახლიდან გაშვება, ძალიან რთულია მისი სახლიდან გაშვება. და თავის ჯანმრთელობის პრობლემა, გაზის ხარჯი, იმიტომ რომ ვერ ათბობ გაზს მომატებ 1 კუბის ნაცვლად კუბ 9-ს წერ, 3 კუბი წყლის 4 კუბის ნაცვლად 3.5 კუბი გამ. ანუ ესე იგი კავშირია, მომატებ მეტი წყალი მომი, მეტ პრობლემას აზრევთ. ამიტომ თუ ეს ვერ ხერხდება სხვაგვარად, ან შიგნიდან, ან გარედან უნდა დათბუნდეს შენობა, ეს არ არის პრობლემა და ძვირი საჭდება უამრავი ახლა უკვე ენერგოეფექტური მასალები იყიდება, მისამაგრებათაც არ არის პრობლემა, ამით აი ამ პრობლემას მოვაგვარებთ. მაგრამ ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, აი ბოლო დროს მიღებული კანონმდებლობები 1 ივლისიდან რომ შევიდა, უკვე ახალ პროექტებში და ახალ მშენებლობებში აი ეს პრობლემები უკვე პროექტშივია ჩადებული. თუ ბინას აუცილებლად, თუ ბინას თავის ენერგეტიკული პასპორტი არ ექნა და არ მშენებელმა თუ დაუშვათ მყიდველმა თუ გამყიდველმა მყიდველს არ უთხრავ, აი შენი ბინა ესეთია, მისი სირთული დანაკარგები ესეთია და ასე შემდგომ. ანუ მშენებლებაში აი ეს პროცესები ნენელობით ხდება, უკვე გათვალისწინება და ვფიქრობ ახლო მომავალში გაცილებით უკეთესი ბინები გვექნება და სოკოს ობის წარმოქმნა სახლში, იმიტომ რომ ჩემი კედელი დაუთმენებელია, სახლი ენერგოეფექტური არ არის და ამიტომ ჩამომისახდა ეს პიროვნება, ეს უნდა მოისფოს ძალიან ახლო მომავალში. ჩვენ ეტაპებზე საუბრობთ, დაგვიწყეთ აი პირველი ეტაპი რა იყო და მინდა შემდეგ ნაბიჯზე გადავიდეთ. აი პირველ ეტაპზე რა ტემპერატურაზე შეიძლება, თუ აქვს ამას მნიშვნელობა, რა ტემპერატურაზე ხავთ გათბობთ? ხო, როგორ არ შეიძლება. უყურეთ სტანდარტების მიხედვით არსებობს ეგეთი სიტუაცია. ეხლა ინდივიდუალური როცა გინდა მაგ თუ დაგვიწოს ჩარტი, მაგრამ სახელმწიფო სტანდარტების მიხედვით, როცა ცენტრალური გათბობა არსებობდა და ცენტრალურად სახელმწიფო რთავდა ამ გათბობას, როდესაც ხო, ხომ საქვაბეები იყო სულ ზარმაზარი საქვაბეები. Როდესაც გარე ჰაერის ტემპერატურა 3 წლის განმავლობაში იქნებოდა 13 გრადუსი, ამ შემთხვევაში 14 ნოემბერი იქნებოდა თუ 17 ნოემბერი, შეიძლება დაჩართული იყო. 15 ოქტომბერი. 15 ოქტომბერს უგინდათ. ამიტომ აი ეს არის. ეხლა ეს მაგრამ რეალურად ეს პერიოდი მეტროლოგიურად სადღაც აი 14 ნოემბრის 15 ნოემბრის შემდგომ დგებოდა. ამიტომ ეს 14 15 ნოემბერი ითვლებოდა გათბობის დაწყების დღედ. რეალურად ესეა დამოკიდებული. ეხლა თუ პატარა ბავშვი ხავს სახში და ამიტომ შენ ცოტა სხვანაირი ტემპერატურა გინდა სხვა დროს ჩართავთ, ისე ძალიან ნორმალურია რომ სტანდარტებიც არის ძალიან საინტერესო ამასთან დაკავშირებით. სკოლაში სხვა ტემპერატურა უნდა იყოს, სამსახურში სხვა ტემპერატურა უნდა იყოს, საავადმყოფოში სხვა და ასე შემდგომ. ასე რომ ჩვენი საგადასახადია ჩვენ სახლებში როგორ დავიწყოთ? ხო, როგორ დაიწყოთ? ესე იგი დასაწყისში აბსოლუტურად საკმარისია 21-23 გრადუსი კონდეთ სახლში, სრულიად საკმარისია ჯანმრთელობისათვის, პრობლემას არ გიქმნით. კიდევ ერთხელ მინდა გამიმეორო, თუ თოთო პატარა ბავშვი გავს და ბინაც ისეთი მოწყობილია რომ ამ ბავშვთან ერთად გიწევთ ურთიერთობა, შეიძლება 23-ზე ზემოდაც კი არისო. კარგი არ არის ბავშვი 23? ხო, 23 გრადუსი სრულიად საკმარისია. თუ პატარა ბავშვი არ ახავს 21 გრადუსი სრულიად საკმარისია. ბინაში ნორმალურად იმუშავა და იფუნქციონირებს. რადგან 21 გრადუსი ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც საკუთარი ქვაბი გაქვთ და იქიდან ამუშავებთ, იქ ქვაბი ტემპერატურას ზომავს მიმავალი და დაბრუნებული წყლის. 60 ხარჯები. აი ზუსტად ესე, თუ დავუშვათ ქვაბის არ დააყენებ 60 გრადუსზე მაღალი, 58-60 გრადუსზე მაღალი, ეს არის ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი, რომ მინიმალური გაზის რაოდენობა დახარჯოს. 60 გრადუსიანი წყალი, რომელიც თქვენთან მოდის ქსელში და რადიატორებში, სრულიად საკმარისია თქვენ ბინაში 21-23 გრადუსის ასაკაებლად. ბატონო გია, ღამე უნდა დაუწიოთ ან გამოვთოთ, თუ რა გათბობა და ასევე ოთახები თუ გვაქვს ისეთი, რომელსაც არ ვიყენებთ, იქ როგორ მოვიქცეთ, რომ ეს ხარჯები გასაგებია. ხო, ეხლა ამისათვის ორი კარგი მიმდინარეობა არის. დაუშვათ სხვა ქვეყნებში, არა მარტო ღამე. Ai magazin Norvegiași, parascăpți, sasrealul, modian cu era săgamut. Amidom, matralt, șcriani, helsați cu ebi, ageneben aiamas, da. Taieceva temperatura minimum 0 problema ar შექმნა საქმიანობას და გათბობის ფორმულები სხვა გვაქვს, ესე იგი ფორმულა 1 მდგენელი რომელიც მაქსიმალურ ტემპერატურას იზიარებს და საათების რაოდენობას, მეორე მდგენელი რომელიც მინიმალურ ტემპერატურას და დაახლოებით 15-20% აქვს გაზის ეკონომია აქედან გამომდინარე. ნორვეგიას რო გაზის ეკონომია არ ჭირდება, ეს თქვენ ჩემზე უკეთესობა მოგხსენებთ. მაგრამ აი ეს არის ჩვევაში, ანუ ჩვენ შეგვიძლია. ხო, აი თქვენი მუშაობით, მასმედიის მუშაობით და გავუჭირთ ამ კაცს ცნობიერებაში, არამედ შეიძლება თხილამურს არ გადაიკიდებს ზურგზე, სანამ ამ საკითხს არ მოაგვარებს. ეს შეიძლება ჩვენთანაც ხელოვნურად ქვაბზე მიხვიდეთ და ტემპერატურა დაუწიოთ და არ გამოვთვალოთ. არასაკვირველია, 60 გრადუსი კი არ დავაყენოთ, დაუშვათ მიწოდების ტემპერატურა წყლის, არამედ დავაყენო 50 გრადუსი. 10 გრადუსმა მომცა იმის საშუალება, რომ ხაზის ხარჯი შევამციროთ. ეს ერთი ვარიანტია. მეორე, ნენელობით ჩვენთანაც ამოდის ჭკვიანები, რიცხველები, რომელსაც მივცემ პროგრამას და პროგრამა მეტყვის, რომ როდესაც დაღამდა გახდა 12 საათი ქვაბი, თვითონ ავტომატურ რეჟიმში დაუწევს აი ამ ტემპერატურას. კილას 6 საათზე ჩაერთვება და ოთახებში გათბობის ჩართვა გამორთვაც ახსენა, ანუ სადაც რადიატორები. ხო, ჯობია რომ ყველგან იყოს ჩართული, სადაც დაყენებულია გამათბობი რადიატორი თვითონ. პრინციპში თუ არ გჭირდება რადიატორს ყველას აქვს თავის სამკვლელობი, შეიძლება ამოაგდოთ სისტემი ქსელიდან და ხარჯი მოგაგდებათ გაზის. ხო, იმიტომ რომ არსებობს ასეთი მითი, რომ შეიძლება მითია და შეიძლება არ არის მითი, რომ რამდენ ოთახში არ ჯობია იყოს ჩართული დაწეული, ვიდრე გამორთული. თუ არ ჭირდება, ამორთო რადიატორი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ქვაბსაც, ეხლა მან ორი ვარიანტია, ქვაბს თავის სიმძლავრე აქვს, ამიტომ მას მინიმალური დატვირთვა უნდა გქონდეს. თუ ყველა რადიატორი გამოურთე ქვაბს ერთი დაუტოვე, ქვაბს ექნება პრობლემა. კი ბატონო. ამიტომ ქვაბის მინიმალური დატვირთვა რაც არის, იმაზე თუ დატოვებთ და სხვა რადიატორს გამორთვა, პირიქით ეს ძალიან მომგებიანია და კარგია. ბატონო გია, ძალიან დიდი მადლობა. ვფიქრობ, ძალიან კარგი, სწორი და საჭირო რჩევები გავეცით ბატონო გიას დახმარებით ჩვენი მაყურებლებისთვის და მათთვის კიდევ ერთხელ გავაშალებ, ვისაც გაზის გამოთბობილი აქვს სახლში, სარკმელი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველთვის იყოს ღია, რათა ვენტილაცია მოხდეს და არ დაგროვდეს ის არასასურველი წვის ელემენტები ჩვენს ტერიტორიაზე, სადაც ცხოვრობთ და ვსუნთქავთ. ბატონო გია, ძალიან დიდი მადლობა. 7 ბედნიერი ზამთარი მინდა.